საგრანტო პროექტი პედაგოგებისთვის დაგეგმილი ღონისძიების მიზანი პროფესიული განვითარების სფეროში მასწავლებელთა საგნობრივი გაერთიანებების ჩართვა და ამ პროცესში მათი აქტივობის ზრდა. ასევე იგულისხმება ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნობრივი ჯგუფის მასწავლებლებთან სტანდარტების საჯარო განხილვები, ფოკუს ჯგუფების ჩატარება და კვლევის ანგარიშის მომზადება. Ამით ჩვენ ხელს შეუწყობთ ამ პედაგოგიური ასოციაციების განვითარებას, მათ უფრო გაძლიერებას, ინსტიტუციურ მდგრადობას და ეს თავის მხრივ იქნება სასარგებლო ზოგადად პედაგოგთა პროფესიული განვითარების პროგრამების წარმართვაში. ასეთი ტიპის ორგანიზაციები უშუალოდ არიან დაკავშირებული იმ პრობლემატიკასთან, რომელიც დღესდღეობით განათლების სექტორში არსებობს. ამიტომ მე ჩემი ასოციაციის სახელი და კიდევ დანარჩენი ასოციაციების სახელი, რომელიც ამ სფეროში მონაწილეობს, მადლობის მეტი არაფერი გვეთქვის, დიდი მადლობა ამ თანამშრომლობისთვის.